მოგესალმებით. კალედონი მინისტრი ძირითადად საუბრობდა მიმდინარე და განსახორციელებელ პროექტებზე და დაახლოებით 1 საათი გასტანა, ხო? ანუ სამწუხაროდ ის არის, რომ ქვეყანაში აი შეჩერებულ და ტერმინირებულ პროექტებზე რო გესაუბრათ, მათ შორის იმ პროექტებზე, რომელიც თქვენ დაიწყეთ და უბრალოდ შუაგზაზე გაჩერდა, დღემდე ამ წუთის მდგომარეობით ვიდრე მე ვსაუბრობ, ეხლა ტრიბუნასთან იდგებოდით, იმდენი პროექტი არის გაჩერებული და შეწყვეტილი. ერთ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით მინდა კითხვა დაგისვათ, რომელთან დაკავშირებითაც კითხვა თქვენ დაგისვეს, როდესაც იყავით ამასიელ პარლამენტში მოსული თუ არ ვცდები მთავრობის დამტკიცების დროს. კომპანია საგზაო სამშობლო კომპანია ALTCOM-ი. გრიგოლეთი ALTCOM-ი. გრიგოლეთი სამტრედის გზის მონაკვეთთან დაკავშირებული სამუშაოები უნდა ეწარმოებია 2014 წელს და ვადა ქონდა 30 თვე 2014 წელს. მართალია მაშინ თქვენ არ ბრძანდებოდით მინისტრი, მაგრამ ნუ მთავრობის წევრი ბრძანდები და პასუხისგებლობას უნდა იღებდით. 24 მილიონი ევრო გადაურიცხეთ და თითიზე არ დაკარებულა და ამ კომპანიამ ჯიბეში ფული ჩაიდო და კაცმა არ იცი სად არის. არავი პასუხისგებაში არ არის მიცემული დღემდე. არავი პასუხისგებაში არ არის. 5 წელიწადი გავიდა, ხო? ყველაფერს თავი დავანებოთ, ხო, უბრალოდ საინტერესოა ეს 24 მილიონი ევრო რო დაიკარგა. ამაზე პასუხს ვინ აგებს? და მეორე, შარშან დაიწყეთ როგორც იქნა იგივე მონაკვეთზე, შედეგობა უკვე ჩინური კომპანიის ფარგლებში 150 მილიონი ლარი უნდა აეთვისებიეთ და მხოლოდ 52 მილიონი ლარი აეთვისა. ანუ ვერ მუშაობთ რა, ეს არის დათელი ილუსტრაცია, აი ერთი პროექტის ფარგლებში მხოლოდ. არავის არ უხარია, რომ ეს პროექტები ფლავდება. არც ერთი ინფრასტრუქტურული პროექტის გაჩერება და შეწყვეტა არც ერთ ნორმალურ საქართველოს ბოქვაგზის არ გაუხარდება, მით უმეტეს ეს პროექტი, რომელზეც ახლა საუბრობდი, 20-ზოლიანი ჩქაროსნული ავტომაგისტრალი არის მხედველობაში, ხო? აი ამასთან დაკავშირებით ეს გესაუბრათ, რა ვერ გააკეთეთ, რატო ვერ გააკეთეთ? მე ვფიქრობ, უფრო კარგად წარმოგაჩენდათ ეს ყველაფერი თქვენ როგორც ცალკეაღებულ ერთ მთავრობის წევრს, მაგრამ გასაგებია, რატომ არ გსურთ ამაზე საუბარი, მაგრამ ახლა ამ კითხვის შემდეგ იქნებ გავცეთ პასუხი.